რა უფრო მეც ველოდით, მაგრამ არ გამართო და იმედები. დოლარებში გვაქვს ცესხები ბანკიდან და რომ მოიმატა ძალიან იმოქმედა ჩვენ ბიუჯეტზე ოჯახზე. შემოსავალი იმდენი არა გვაქვს, რამდენი გასავალიც და ამიტომ ცოტა უკმაყოფილებები ვართ, მაგრამ იმედის ცოცხლობთ. წარმატებული იყო უნივერსიტეტში ჩაუბარე. ზოგადად ძალიან კარგი. არა უშავს რა, ნორმალური. შემოსავალი იყო ოჯახში, ცუდი არაფერი მომხდარა გარშემო. ზოგადად ქვეყანაში ცუდი არაფერი ხდება და რა ვიცი, მიხარია, ვიმედოვნებ რომ უკეთ და უკეთ იქნება საქმე. 2019 წელი იყო. რა ვიცი, ძალიან ცუდი. კონკურსის არაფერი წინ არ წასულა, არაფერი არ გაკეთებულა, აბსოლუტურად. თუ მეკითხები, არც ერში, არც ბერში, არც ეკონომიკურად, აბსოლუტურად ყველაფერი უკარმინდს და არ ვიცი ახლა ხალხს მოლოდინი აქვს რაღაცა დიდი 2015 წელს, მაგრამ ვერთმახნას, რა ვიცი, ყველას ულოცავ ახალ წელს, მაგრამ ქრისტესთან სანამ არ მივლენ ართხოვნ პატიებას და არ იქნებიან ღმერთთან მეგობრობაში, არც 2015 წელი უშველის, არც 16, არც 17. პენსიონერი ვარ, 150 ლარზე ძალიან ჭირს ხოვრება. აი ეს 10 ლარი რაღაცა საწოდავად 10 ლარი მოგვიმატეს და ისიც 1 წლის მერე სექტემბრისთვისო. არა, სირცხვილია უბრალოდ. აი ძალიან ძალიან ცუდი მდგომარეობა. აი თავრობას ამ ჩვენ ხელისუფლებას უნდა შერწყვეს ამისი, რომ აი ასე მდგომარეობაში ყევართ ეს პენსიონერები. 2014 წელი იყო და მნიშვნელოვანი წელი ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ჩავერთე პარტიზანულ მებაღეობაში, ვიცავთ ჩვენ და ჩვენ მე და ჩემი მეგობრები ვიცავთ წვანის საფარს თბილისში და ვთქვათ ვიბრძვით ერთობლივად იმისთვის, რომ კიდე უფრო არ შემცირდეს წვანის საფარი. არაფერი კარგი არ მოუტანია შულო სუდის მეტი. რა ვარ, ცხოვრობდი, ისე ცხოვრობ, აი ქუჩაში დავდივარ რა, ქუჩაში და ამითავარებ. მე დარჩენილი 2 დღე არ გამიფუჭებს ამ პოზიტივს. ჩემი შვილი გათხოვდა და ბედნიერი ვარ. ამაზე მეტის არ შემიძლია. არ მომწონს, არ მომეწონა მე ესელი დაძაბულობის, ნერვიულობის, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ მომავალი წელი უკეთესი. რას უნდა ველოდი მე? ახალწურო, ახა ამ იმაში და იმაში და აი გამოვიდივარ სახლიდან და ვივარ ახალი სახლიდან, რომელიც სახლი მაქვს მე, არაფერი არ მაქვს, ვარ სუსინი. ოპტიმისტი არა ვარ, მაგრამ იმედს ვიტოვებ, რომ კარგი იქნება. ოპტიმისტი ვარ საერთოდ და ძალიან გულით მინდა, რომ მე მგონი უნდა კარგად იყოს, ასე ვფიქრობ, ასე ვთვლი, იმიტომ რომ ცოტა ხალხის რაღაცა ის არის შეშფოთებულია ხალხი იქიდან აქედან, რაღაცა ყველა რაღაცას იმედებს გვაძლევს თითქოს, რომ მე მგონი 15 წელი, რა ვიცი, ვფიქრობ მინდა რომ ძალიან კარგად იყოს ყოველ შემთხვევაში და რატომღაც მგონია მაინც რომ კარგად იქნება. სარველი 2015 წელი ეკლესიურად დგება 14 სექტემბერს, ეს არის ერული ახალი წელი და აქედან გამომდინარე, ნუ ახლა ერთს ულოცავ ახალ წელს და მაინც ხალხი რაღაც ახალის მოლოდინს შევა. კიდე ერთხე ვიმეორებ, მოკვეთა კონკრეტულად ერთხე, თუ ღმერთთან არ მივლენ და თუ არ გამოსწორდება ერი კლიარად ღმერთთან, იყოს არაფერი არ გამო. ველი საზოგადოება რომ დაინახოს თავის ბინის გარეთ რა ხდება, ქალაქი რო ჩვენია და მივხედოთ ჩვენ ქალაქს. ამას ველი პირველ რიგში ველი, რომ ჩვენ თვით მივხედოთ ჩვენ ქალაქს. რას ველი, დასაქმებას ველი, სახლში რემონტის დასრულებას ველი. და რა ვიცი, მე მგონი ხალხისთვის მეტ კეთილ დღეობას როგორც პროგნოზირებენ, მე მგონი აი მაგას ველი. არ მაქვს ესე კონკრეტულად რაღაც გათვლები, უბრალოდ მინდა რომ მაქსიმალურად კარგად იყოს რა ყველაფერი და იგივე ეს ეკონომიკური კრიზისიც მორჩეს და რა ვიცი, კარიერულ წინსვლასაც ველოდები სიმართლით ვთქვათ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება 2015-ში მაინც. რაც არ მოგწონდა და ცუდი იყო, იმას დავივიწყებთ, გამოვწორდებით და გავხდებით ოდნა უკეთესები ვიდრე 2014 წელს.